Presidashia, Sacerdotes Kalakotis, Domnul Betute Sanjaru Scolis, Iaki Atlas, Misenieri Satori, Zaza Jacob. ამიტომ შეხედვით დას. თუმცა დაახერხე პროექტი ქართული ებრაული ურთიერთობების ქრონიკა ერთ-ერთი აქტივობა უნდა ყოფილიყო სპექტაკლი ებრაელი ხალხის ცხოვრებიდან. ომძვე ზაზა ჭართულია, რომლის ხელწერას კარგად იცნობს ჩვენი ქალაქის საზოგადოება. ბიათი ატლასმა აირჩია საგანი სასულო ხელოვნება და დაიწყო მათი თანამშრომლობა, ურთიერთობა და მეგობრობა. თემატიკა ზაზამ სწორედ ჰოლოკოსტის თემაში აჩია, რაც ნამდვილად ემოციური და საპასუხისმგებლო საქმე იყო. დღეს είναι ყველაზე დიდი და უცვლელი მადლობა გითხრათ. ჰოლოკოსტის თემაზე სპექტაკლის წარმოდგენა ადრის მხოლოდ სცენაზე დგომა. ეს არის დიდი სულიერი გამოცდა, რომელიც მე ასეულად ჩავაბარებ. თქვენ საკუთარ თავზე აიღოთ ადამიანების ტკივილი, იმედი და ისტორია, რომელთა ხმა სოფიოს უნდა ასრულოს. თქვენი თითოეული სიტყვა, ზერა და ემოცია უნდა შეგვიძლია. და რაც მთავარია, თქვენ დაამტკიცეთ, რომ ახალ თაობას შესწავლა გაიაზროს კაცობრიობის ყველაზე დიდი გაკეთება. მაგრამ თქვენი მისთვის კიდევ ერთხელ შევახსენებთ, რამდენ ფასეულია ადამიანის სიცოცხლე და თავისუფლება. ამ სპექტაკლში დაწერეთ ჩვენი პროექტის ქართული ებრაული ურთიერთობების კრონიკის ყველაზე ემოციური ფურცელი. ამიტომაც გადავწყვიტეთ ამ ემოციის გაზიარება თქვენთან და მოგწვიეთ სპექტაკლზე. გულებია გაგიზიარება თქვენს შტაბ-ჩრდილებას, მეგობრებო, მისალმო თქვენთან ერთად სტუდენტებს, რომლებიც საგანგებოდ ჩამოვიდნენ დღეს ჩვენს ქალაქში, ჩვენს სკოლაში. უპირველესად მინდა წარმოვიდგინოთ ისრაელის საელჩოს წარმომადგენელი კულტურისა და პრესის სამსახურის ხელმძღვანელი კაპიტანი რუსუდან კოვაჩიძე. ჩვენ ისრაელის ელჩს, რადგან ჩვენ მოსწავლეებმა, რომლებმაც მიიღეს მონაწილეობა ჰოლოკოსტის დღესდღეობით კონკურსში, ძალიან მუდმივი წერილები მიიღეს პირველი ელჩის ხელმძღვანელთან მოწესრიგება, რომ ჩვენი მოწვევა გამგზავნა და ვეთხოვ გავუწევთ სულას მიესალმოს ჩვენს მოსწავლეებს. მოგესალმებით. ძალიან რთულია სიტყვებით გამოსცე ის ემოცია, რაც ამ ბავშვებმა და მთელ სკოლამ და შემოქმედებით ჯგუფმა თავისი შემოქმედებით მოიტანა. ძალიან დიდი მადლობა მეხუთე საჯარო სკოლას, თქვენ ქალბატონო და ბატონ ზაზას, თითოეულ ბავშვს, რომ ისტორიის ამონაკვეთს ასეთ დიდ მნიშვნელობას ანიჭებთ და რაც მთავარია, ესეთი პატივისცემით და სიყვარულით იხსენებთ ამ მთელი პროექტის ფარგლებში ქართველებისა და ებრაელების მართლაც გამორჩეულ ურთიერთობას. ეს იგრძნობოდა თითოეულ თქვენთაგანისგან და ძალიან სასიხარულოა, როცა მომავალ თაობაშიც იგრძნობა ასეთი დამოკიდებულება. ძალიან დიდი მადლობა ელჩს ბატონმა ელჩმა მოახერხა ჩამოსვლა, მაგრამ გადავეცით ამ პროექტის და თქვენი აქტივობების შესახებ. ძალიან ემოციური იყო მისთვისაც. ძალიან დიდი მადლობა მისგან პირადად. და პატარა სიმბოლური საჩუქრები ჩამოვიტანეთ, მაგრამ ერთ-ერთი არის ისრაელი ავტორების პიესების თარგმანი ქართულ ენაზე, 5 პიესა. დღეს რომ ვუყურებდი თქვენ პიროვნებებს როგორ თამაშობდნენ ბავშვებს, დარწმუნებული ვარ, რომ ისეთი პოტენციალი და ისეთი სულით და გულით ასრულებდნენ, რომ ძალიან დაინტერესებთ მე მგონი და მე მგონი ძალიან ბევრი იქნება, ვინც გაყვება ამ მიმართულებას. ძალიან შთამბეჭდავი იყო ნამდვილად, ძალიან მადლობა.
დიდ გადამუხადო ადამიანებს ის პროექტის განხორციელების დროს ვაზრდა мотивაციას ქართველ ებრაელ პოეტებს ბატონ გია გოშიაშვილს, ბატონ მუგზარ ჯანაშვილს, ქალბატონ ირინა ბიბილეიშვილსა და პროფესორ ქალბატონ იგა გუტიძეს ჩვენი პროექტის შეფასებებს. მე მინდა მათე მოვიწვიო, მათე გთხოვ, მათე ძალიან ველოდა იმ ლექსის ავტორს, რომელიც აღშინა და მე მინდა გთხოვ, რომ მათთვის ახლა წაიკითხოს ეს ლექსი. ჩემი მიწაწების ხალხსავები სურქში მოყვება უცოცხლები გინდიმ ნაპირზე გინდამ ნაპირზე მაინც დავრჩები ყველგან ქართველი სადღე გზელში ნეტა ვიცოდეთ რამდენი რამე დავრჩა სათქმელი მაგრამ თავარი არ და გავიწვეთ შეინარჩუნეთ თქვენი სახელი ვერჩერ გავიმი კიდევ ცე როგორც უმარ ეს პინძელი ერთი ღმერთი მყავს ამ ქვეყანას სამშობლოს ერთი ხარი. ამ ლექსის ავტორი ჩვენი ქალაქის ჩვენი სკოლის საპატიო სტუმარია, პოეტი გია გოშიაშვილი. თხოვთვარია. გამარჯობათ, მოგესალმებით სოფელას. პირველ რიგში მოდის მოგიგდით ადამიანებისთვის, რაც ფორს მაჟორი მოხდა სანამ აქ ჩავმოვედით ტრასაზე და მაგრამ მაინც არ შევწყვით ბოლომდე და მოვედით, მოვსწარეთ თქვენი მესვეობით, თქვენი მოთმინებით დავესწარეთ ამას და ეს ვერ მენახა, ალბათ ძალიან ბევრს დავყარდები ცხოვრებაში. რა არის იცით, დღეს მე რაც დავინახე, ამას ხო სინამდვილეში ქონდა ყველაფერს ადგილი. აი ეს ხარი რომ იყო ის სესხლო იყო დამტებული ის ყვავი ეს ისეთი ასოციაციებია ეს ბავშვები ამ პერანგებში რომ იყვნენ აი იმ თუსაღების პერანგებში რომელმაც გაიარეს ის ჯოჯოხეთი გაიარეს ის კაზის ეგრეთ წოდებული კამერები ის კრემატორიუმები და ასე შემდეგ ამას სინამდვილეში ჰქონდა ადგილი ბავშვებმა უბრალოდ აიგებიცები სულ მაჟრიალე და ტანში როგორც კი პირველი სიტყვები даже სანამ სიტყვებიც იქნებოდა წარმოთქმული უკვე იმ პანტომიმამ იმ მუნჯის სცენა რაც იყო ეს უკვე საკმარისი იყო აქ ადამიანი თვალნათლივ დაინახავდა ყველაფერს რაც უთქმელი დარჩა კულისებს მიღმა მაგრამ თვალნათელი ადამიანის წარმოსახვაში რა ხდებოდა სინამდვილეში. მე ორივე სიტყვით მინდა რომ თქვა ჰოლოკოსტი ეს არის კატასტროფა. თვითონ ეს ცნება ჰოლოკოსტი როგორც ასეთი დე ფაქტო ჩამოყალიბდა 60-იან წლებში, მაგრამ ეს ადეიურე, მაგრამ დე ფაქტო ჰოლოკოსტი დაიწყო 30-იან წლებში, წინა საუკუნის 30-იან წლებში და გრძელდებოდა ლამის 45 წლის ჩათვლით. შემდეგ უკვე, როდესაც შეისწავლეს ეს კატასტროფა, მე მიანიჭეს ამას ერთ-ერთ ამერიკულ პუბლიცისტიკურ ჟურნალში იყო ეს დაფასებული და შემდეგ უკვე ისეთ გასხდა ისეთ წამოვიდა, რომ შეუძლებელი იყო ამ ტრაგედიის დამალვა და დაფარვა. ეხლა რაც შეეხება თვითონ ამ მინი სპექტაკლს ეს არის ჯერეთი თვითონ მოფიქრება არის რაღაც უნიჭიერესი მიდგომა და გააზრება ყოველივე უჯრედით იმ სიტუაციის რა სიტუაციას ჩვენ ბავშვებმა დაგვანახეს ბავშვებმა არაჩვეულებრივად შეასრულეს პირველ რიგში ბატონ ზაზას მინდა მადლობა გადავუხადო მომდევნო მადლობა ბატონ ზაზა თქვენ განახორციელეთ თქვენი ჯანმრთელი და ბავშვებმა მშვენივრად შეასრულეს ის დავალება რაც თქვენ მათ მიეცით ყოველ ბავშვს გააზრებული ჰქონდა თავისი როლი ამ მინი სპექტაკლში და ის ტრაგედია რომელიც ტრიალებდა აი ამ სცენაზე ეხლა რაც შეეხება დღევანდელ დღეს მე მინდა ვისარგებლო
სიტუაციით რავითვე საერთოს წარმომადგენელი აქცევდება და კალბატონ რუსუდან თქვენთან მეთქნება და ბატონ ელჩთან უდიდესი თხოვნა ეს არ შეიძლება მარტო ფოთის მეხუთე სკოლაში რომ დარჩეს ეს მინისტრთა ეს არის ხალხური დიპლომატიის ხიდი რომელიც აუცილებლად უნდა ნახოთ ისრაელში და მე მინდა თქვენ როგორც საერთოს წარმომადგენელს თუ საჭიროა ხელის მოწერები აქ ჩაერევა მოქმედი სინაგოგები რაც კი არის საქართველოში ყველა მოაწერს აბსოლუტურად ხელს ამ თხოვნას ამ პეტიციას და ჩემი პირადი თხოვნაც ექნება რომ აი ეს გავიტანოთ ისრაელში ეს უნდა ნახოს ისრაელი ეს უნდა ნახოს არა მარტო ქართულმა ებრაელებმა არამედ მთლიანად მთელმა ერმა და დაინახონ თუ როგორი გული აქვს საქართველოს და რა შესწრო ამ გულმა 2600 წლის მანძილზე და რა მოხდა ჩვენ ამიტომ მე ვალდებულად ვხვდი თავს რომ ეს ჩემი წადილი მარტო წადილად არ დარჩენილი იყოს ძალიან დიდი იმედით მოგმართავთ და გთხოვთ გადაეცით ეს თხოვნა ბატონ ნელს და ჩვენთან რაც იქნება დამოკიდებული ყველანაირად თქვენს გვერდით ვიჩნევით ოღონდ ეს გავაკეთოთ დიდი თხოვნით მოგმართავთ კიდევ ერთხელ ეხლა უბრალოდ სიტყვა მინდა ვთქვა იმაზე თუ რას ნიშნავს აი მე ეხლა სიუჟეტი გამიკეთე თქვენ კალბატონო და მეტევა შეიძლება ბავშვმა არაჩვეულებრივად წაიკითხა ეს ლექსი და რა არის ის გულში თუ არა გაქვს იმას ვერ დაწერს კალამი ვერაფერს ვერ დაწერს თუ ადამიანი აძლევს მე ერთი პატარა მინიატურა მინდა წაგიკითხოთ რასაც გული შემოიტყვისა ხუროთ მოძღვარი თუ ყავს სიტყვისა იმას გადმოსცემ შენი კალამი რაც შენ ტკიო და რაც შენ გიჭირსა ნიკოფსიდან დარბანდამდე ჩემი კვალია ყველგან სისხლისა ნოე ქართლში გაგრძელებული მე ებრაელად გულში ნისისა მოსეს დიადი შთამომავალი ქართული სულით ჩემში იცვისა სპალერად არ შეიძლება რო იყოს იმიტომ რა არის იცით აი ბევრს წარმოდგენაც არ არის წარმოდგენაც არ აქვს იმაზე თუ სად ცხოვრობს რას აკეთებს მარტო შემოფარგლულია რაღაც თავის ნახეჭუჭი და ასე არ შეიძლება არის წარმოშობა და არის ეროვნება კი რა თქმა უნდა მე წარმოშობით ეროვნული ვარ მაგრამ ეროვნებით რა თქმა უნდა ქართველი ვარ იმიტომ რომ ეს ჩემთვის განუხრელია თუმცა იმაზე მეტი რა უნდა დავამატო ამას რაც ახლა გითხარით ყოველივე ბავშვს მე მინდა აი ქედმოხრილი გიხდით მადლობას მე თქვენ გისურვებთ ლამაზ ცხოვრებას გაწყინებულ საქართველოში კარგ დედობას კარგ მამობას მრავალშვილიანობას ერთს გამრავლებაში ხდება და ფურთიც თქვენია და მოედანის თქვენია ჩვენ რაც ვერ გავაკეთეთ ის რაც უნდა გაგვეკეთებია საქართველოსთვის ამას მე პირადად ჩემსავს ვერასოდეს ვერ ვაპატიებ ისე სხვათა შორის 8 აგვისტოს მონაწილეც ვარ ამავდროულად აფხაზეთის ომში რიკოშეტულად მოვხდი მაგრამ შემდეგ იქ დამაბრუნდეს უკან სხვადასხვა მიზეზი თუმცა მიზეზი ერთი იყო ну ეს არ არის ეხლა საჯაროდ გასაკვირვებელი მაგრამ ყოველ შემთხვევაში ძალიან გულდაწყვეტილი დავრჩი იმაზე რომ ეს მოხდა და ვერ მივიღე ყველაფერში ბოლომდე მონაწილეობა მე მინდა ვუსურვო თქვენს სკოლას ყოველივე თქვენთაგანს ბავშვებს და მათი თქვენი თავადობით აბსოლუტურად წარმატებული ცხოვრება ბედნიერი ცხოვრება და ამავდროულად ეს ყველას ეხება ამავდროულად უდიდესი მადლობა მინდა გადაუხადო ქალბატონ ნონა ჟვანიას რომელიც დედამთავარია ამ საქმის და ყველა იმ ასისტენტს ვინც მას გვერდით დაუდგა და ეს დღევანდელი სასიამოვნო ტკივილი კიდევ ერთხელ გააღვიძა პირადად ჩემში და კიდევ ერთხელ შემაცემა ვინავა თვისიგოვია და საიდან მოვდივართ დიდი მადლობა ბატონია. მინდა მივესალმოთ ჩვენს სტუმარს ქალბატონ იას.
გავდროია თქვენ გექნება საქმე როგორც აღნიშნეთ ერთხელ უკვე იმყოფებოდით მეხუთე საჯარო სკოლაში. Salvებით ძალიან მიხარია რომ დღეს თქვენთან ვარ. ისიც მიხარია რომ ბავშვებში ასეთი ცეცხლი დამიგახე. აქ ჰოლოკოსტი იყო ლაბორატორი და ეს დავამატებთ. მე ვიცი რომ ეს არის ბერძნული წარმოშობის სიტყვა და მნიშვნელობა მთავარი. ნიშნავს სრულ დაწვას. ასე რომ ჩვენ თუ არ დავინახეთ და დავანახეთ ჩვენს ბავშვებს რა იყო წარსულში უკეთესი მომავალი არ გვექნება. მე მიხარია ძალიან მომეწონა ეს სპექტაკლი, იმიტომ რომ პანტომიმა, სიტყვა, სახე-სიმბოლოები, ყველაფერი ისე იყო შერწყმული ერთმანეთში. ჟურნალის მომგვრელი. მე აღდგომანებული დავჭი და იცით რა მინდა გითხრათ კიდევ. ეს არ იყო სპექტაკლი სპექტაკლისთვის. ნამდვილად. მე მიხარია რომ ბავშვებმა ეს გაითავისეს. ამას მე აშკარად მგრძნობდი და ძალიან მიხარია. აუცილებელია ასეთი სპექტაკლები, ასეთი ღონისძიებები, იმიტომ რომ დღეს ყველაზე მეტად გვჭირდება მშვიდობა. მადლობა სკოლას, მადლობა ბავშვებს, მადლობა მშობლებს, საბავშვოებს აუცილებლად. დიდი მადლობა ყველას. ეს პროექტი კიდევ ერთი დასტურია ისა, რომ ქართული და ეროვნული ხალხის კავშირი დროსა და სივრცეს უძლებს. იდეის რეალობად ქცევისა და აქტივობების განხორციელებისათვის მინდა განსაკუთრებული მადლობა გადავუხადო პროექტის განმახორციელებელ გუნდს, ისტორიის პედაგოგებს, მაკა კვარაცხელიას, კათედრის გამგეს, განო გაბელიას, დავით ჩიფოვას, თამარ ზარკილავას, შორენა დუდუას, ქართული ენისა და ლიტერატურის კათედრას, ლეილა ხონელიძეს, ეთერ ადამიანს, მაია გიჩიას, ლელა კვარცხავას, მანენა აშობილეს. მადლობა დირექციისა და ადმინისტრაციის წარმომადგენლებს თეოდა სარალიძეს, ეკა წუწულიას, ნინო ქორქიას, პედაგოგებს ვიკა კორძაიას, ლავინა დარაიასა და ეკა გედელიძეს. მადლობა სამეურნეო საბჭოს წევრს, ხალბატონ მაგა ბერძენიშვილს ყოველთვის სკოლის მხარდაჭერისათვის. მადლობა კოლექტივის თითოეულ წევრს მხარდაჭერისათვის. თქვენი ენთუზიაზმი და რწმენა ამ პროექტის წარმატების მთავარი გარანტი იყო. და ახლა მინდა გადავიდეთ, ასე თქვა, ჩვენ მოვამზადეთ ერთგვარი საჩუქრები და მინდა რომ დავაჯილდოვოთ ჩვენი პროექტის მონაწილეები, საპატიო სტუმრები. უპირველესად მე მინდა მოვიხმო ჩვენი მოსწავლეები სალომე, ნია, ამინა, უცა. ჩვენ გვინდა ძალიან ბევრი მოსწავლეა ჩართული, დღეს მხოლოდ ნაწილია წარმოდგენილი და ჩვენ გადავწყვიტეთ ჩვენი პროექტის ლოგო ერთგვარი გადავცეთ და გავგზავნოთ ისრაელის ელჩს. დიდი მადლობა მას გამორჩენილი ყურადღებისათვის და მხარდაჭერისათვის. გადაეცემა ბატონ გია მოშიაშვილს ჩვენი პროექტში აქტიური ჩართულობისა და მხარდაჭერისათვის. კიდევ ერთხელ აპლოდისმენტები მეათე კლასის მოსწავლეებს და აპლოდისმენტები ზაზე ჭართულიას, მევქარ ზაზე ჭართულიას, ყოველთვის ისევში დგას. ზაზე ჭართულიას პროფესიონალიზმზე მე ვერაფერს ვერ ვიტყვი, ჩვენი ქალაქის საზოგადოება იცნობს მის ხელწერას. მე მხოლოდ ერთს ვიტყვი, ბევრ სკოლაში ზაზე ჭართულია და ყველგან თანხმობა მას. მადლობა მას უანგაროდ გაწეული თანამშრომლობისთვის და პირადად ჩემგან მადლობა მას მეგობრობისთვის. და მე მინდა გადავცე სიმბოლურად ასეთი საჩუქარი აფიშა, ამ სპექტაკლის აფიშა, რადგან ჯერა რომ ეს ყველაზე გამორჩეული ნამუშევარი იქნება მის შემოქმედების აქტივობებში.
სიგელებით, ასევე აფიშის გამოსახულებით მინდა გადავცეთ ყველაზე ემოციური ნაწილის, ხო? გვინდებს ასე თქვა, მათ ვინც ასე მტკინეულად და ასე სრულყოფილად წარმოვიდგინეს წარსული. და ეს ხსოვნა კიდევ ერთხელ შეგვახსენეს, რომ მარადინულად უნდა არსებობდეს. მაშ ასე მთავარი როლის შესრულებისთვის სპექტაკლში ცხოვრება მშვენიერია სიგელი გადაეცემა ანდრია ჟვანიას. მთავარი როლის შესრულებისთვის სპექტაკლში ცხოვრება მშვენიერია სიგელი გადაეცემა ლიზი დოხნაძეს. შესრულებისთვის სიგელი გადაეცემა ჰელენას, არაელენას, ანი კრიმოვას. და მთავარი როლის შესრულებისთვის სპექტაკლში ცხოვრება მშვენიერია გადაეცემა კახი ჭაჭინას. ბრუნას არა, ბრუნოს. ბოლოდაც იგი გვაქვს. ბატონისას უნდა მოგწადეთ. ბატონისას უნდა მოგწადეთ. სიგელები გადაეცა თიკა დუმბაძეს, მე მინდა ყოველი მათგანი სახელი გავაჟღერო. ილია ლიავაძეს, სესილი ჭიშკარიას, ლუკა შონიას, მეგი სურმავას, ლია ჯოჯუას, ლიზი ბაბილუას, ლიზი გოგიძეს, ვერონიკა გოგინავას, ნანა ადამიას. კიდევ ერთხელ